არ არის ეს ამ შემთხვევაში გასათვალისწინებელი. თქვენ ამბობთ, რაც შეიძლება ადრე ვისწავლოთ. ვერ დამარწმუნდი. არა, ნუ მე არ ვამბობ, რომ ხო აკონიზმავს ვერასწავლი, მაგრამ დაუშვათ იყოს 5 წელი ან 6 წელი, პირველი კლასი იყოს. მე ვთვლი პირადად და ბევრ საერთოდ ეს ამაზე საუბარია ყოფილა ეს პრეზიდენტიდან არ იყო გაცხადებული. დიდი кайხანია, დიდი ხნის წინ ფიქრობდი, რომ პირველი აი ვარდების რევოლუციის მე ვფიქრობდი, აი რომ დაიწყო ეს დასავლური ვექტორი უკეთრად რომ ავიღეთ, მაშინ ეს ფიქრობდი, რატომ ბევრად ადრე, რატომ არ შემოვიღებთ პირველი კლასიდან ინგლისურს? გასაგებია, ბატონებან არ არის ეს სარწმუნო. ხაბატონმა ესთვის ის არგუმენტი, რომ ფსიქოლოგები გვირჩევენ. თუ ჩვენ დასმოვთ, ვერამდე დაასაბუთა ეს ფსიქოლოგიის სიმართლე. გასაგებია. და მე კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ამავე დროს უნდა განიხილოთ, ბატონ ლევან, ეს არის მენტალიტეტის საკითხი, რომელსაც ვებრძვით თუნდაც ინგლისური ენის ესეთი შემოსული სული ომიდან გამოსვლის ერთადერთი შესაძლებელი საშუალება. ეხლა ბატონ ლევანს მიცეთ საშუალება, რომ ჩამოყალიბოს მისია. მე არ გამიხდია ჯერ საქმე ბოდიშის მოსახდელად, იმიტომ რომ მოთმინებით, თუმცა დებატები ხანდისხან რეპლიკასაც გულისხმობს და შეფასებასაც და აზრის გაწყვეტინებასაც, რა თქმა უნდა, მაგრამ მე სწორედ მაგაზე ვამახვილებდი ყურადღებას, როცა ქალბატონ მაიასის გამონათქვამ მოეწონა და ეს გამოვიყენოთ როგორც ზოგადად არაკომპეტენტური ადამიანების მოსახსენიებელი შესიტყვება ვიღაც მსახიობი. აქ საუბარია სწორედ იმაზე, რომ მე მიჩნდებოდა კითხვა, როცა ქალბატონ მაიას უსმენდი, რომ ქალბატონ მაია ბძანებს, რომ მე მგონია, რომ რაც უფრო ადრეული ასაკიდან ისწავლის ბავშვი, ეს უფრო კარგია. ეს მე მგონია, რაც ოდნას ემყარება. როცა მე ქალბატონ მაიას დაუწყებ ახსნას, რომ მე მგონია, რომ ეს სურათი უნდა დახატულიყო ნახშირის ფანქრით ან რაღაცა საღებავით და სიცილით მოკვდება, იმიტომ რომ მე ამ ხატრობის არაფერი არ მესმის და არ ვიცი დაგრუნტვა რა არის და საერთოდ ხატვის დაწყებამდე ტილოზე რატო აკეთებენ გრუნტს, არ ვიცი. და რომ უთხრა, რომ იცით რა, გრუნტი ჯობია გააკეთოთ სანთლისა, იმიტომ რომ უფრო კარგად ესმება ზედ. მოკვდება სიცილით, მაგრამ რატომღაც არ ეცინება, როდესაც გვაძლევს რეკომენდაციას, რომ მე მგონია, რომ 5 წლის ბავშვმა ინგლისური უნდა ისწავლოს და ეს იქნება კარგი, იმიტომ რომ ქუერბზანდები ფსიქოლოგი უკაცრავად მე ვლაპარაკობ და მაგასაც მოგახსენებ, მე არ მითქავს, რომ მე ფსიქოლოგი ვარ, მე ვარ პედაგოგი, რომელსაც ფსიქოლოგია მაქვს ნასწავლი და ამის გარდა რაიცით იქნებ შენ გვისწავლე, მე მაქვს პედაგოგიკა ნასწავლი და ამის გარდა მე ვიცი გოგებაშვილი რას ამბობდა და მე ვიცი რას ამბობდნენ ის ადამიანები, რომელთაც ეს შეისწავლეს. რა თქმა უნდა, მე გეთანხმებით იმაში, რომ პატარა ბავშვი ენებს ადვილად ითვისებს. უფრო მეტიც, ბილინგური ბავშვები, ანუ ორენოვანი ბავშვების განვითარების ეტაპები არის შესწავლილი და ეს როგორც ცოდნა დევს და ქალბატონ მაიას ეს შეუძლია გაიცნოს და წაიკითხოს და ან დაადასტუროს ის, რასაც მე ამბობ, ან მე შეუძლია უარყოს და იქ არის ასეთი დასკვნა გაკეთებული. ამაზე სხვათაშორის ძალიან სერიოზული მსჯელობა ჰქონდათ ამას წინათ ბატონ შოთა ნადირაშვილს და ქალბატონ თიაგო გოტიშვილს, საგანგებოდ ამას გადაცემაც კი მიუძღვნეს საპატრიარქოს ტელევიზიით. რაზეა იქ საუბარი? ეს ბავშვები ძალიან სხარტები არიან, ადვილად შედიან კომუნიკაციაში. 16-17 წლის ასაკამდე ისინი თავიანთ თანატოლებს უსწრებენ კიდეც, ზოგადად რო შეხედოთ თითქოს უფრო განვითარებულებიც კი არიან, მაგრამ მერე როცა იწყება დამოუკიდებელი აზროვნების პერიოდი, როცა სიღრმისეული ანალიზის ეტაპი იწყება, ეს ორენოვნება, როგორც ერთმანეთთან დაპირისპირებული ფაქტორი და რატო ხდება დაპირისპირება, ამასაც აგიხსნით, ადამიანს უშლის. მე ხლა ცნობილ რეჟისორს გაგახსენებთ, არ დავასახელებ, მაგრამ მიხვდებით რომელია. მას განათლება რუსულად აქვს მიღებული, ჩვენთან არის საქართველოს ერთ-ერთი საუკეთესო კინორეჟისორია. ყოველი მეორე სიტყვის მერე და ეძებს იმ სიტყვას, რომელიც უნდა თქვას. რატომ? იმიტომ რომ რუსულად აზროვნებს, ქართული აქვს ქვეცნობიერში და ბუნებრივად მიღებული. აქ დგას საკითხი ასეთნაირად: ქალბატონ მაიასთან ხომ ამ თემაზე მიღებული განათლება, ქართველი ბავშვები აქ იღებენ განათლებას? სარამის მამინდა რომ მიხეილ ჯავახიშვილი დაბრუნდა საქართველოში, რუსეთიდან პრაქტიკულად დავიწყებული ქონდა ქართული, დავით კლდიაშვილსაც და ასეთ რამეებს მე ნუ შევახსენეთ, მე იქით შემიძლია ეს გითხრათ. ხო და ასე რომ თქვენი თეორია ნადგურდება ესე, მეორე ესე ის რომ მე თვითონა ვარ ბილინგური, თეორიაზე არა და ზუსტად იგრძნობა ბილინგური რო ხარ ქალბატონ მაია, იმიტომ რომ კი იგრძნობა და მე გეტყვით როგორი იგრძნობა, მე გეტყვით როგორი იგრძნობა. სხვათაშორის ესეთი ლაპარაკიც იყო იქ რა, მეგრელი ბავშვები ორენო ნები არიანო თავიდანვეო ხომ სწავლობენო, მაგრამ ეს ხომ არაფერს არ უშლისო. ესეც არა კომპეტენტურობის ბრალია, როცა ადამიანი ასეთ რამეს ამბობს. ეს სხვაგადაცემაში იყო თქვენ არ გეხებათ. მეგრული და ქართული სისტემით არის ერთი და იგივე ენა, ანუ კონსტრუქციულად არის ერთი და იგივე და ამიტომ აქ დაჯახებები არ ხდება. მაგრამ რუსული და ქართული, ინგლისური და ქართული, ანუ ინდოევროპული და იბერიულ-კავკასიური ენები კონსტრუქციულად და ეს რას ნიშნავს, ვთქვით, სამყაროს ხედვის მოდელებია სხვადასხვა.
მაგალითად ჩვენ ხელს შეუშლის აბსოლუტურად რა თქმა უნდა ეს აზროვნებას უშლის ხელს ამიტომ გეუბნებიან ეს დადასტურებული და დამტკიცებულია ბატონო დიახ სხვადასხვა საერთო ვიღაცამ დაამტკიცა ერთმა რომელსაც ეს ერთმა კი არ დაამტკიცა მთელ საბჭოთა კავშირში ყველა რომ ცდილობდა რომ გაერუსებინა მთელი საბჭოთა ტერიტორია რომელი კლასიდან შემოქონდათ რუსული თუ იცით მეორე კლასიდან და ეს მეორე კლასელი ბავშვი უკვე 9 წლისა იყო იმიტომ რომ 7 წლისები შეყავდათ იმ დროს თქვენ როგორ გონიათ კარგი რო ყოფილიყო რა ვინ დაუშლიდა საბჭოთა კავშირს თქვა სიტყვაზე პირველი კლასიდანვე რუსული შემოტანა სკოლებში მაგრამ პედაგოგების და ფსიქოლოგების დასკვნები ვერ გადაყარეს და ეს ამას ვერ აუარეს გვერდი და ამიტომ ამბობდა ნიკო და ერთი წინადადებით დავამყარებ ამ ეტაპს პატარა ბავშვი იწყებს სამყაროს გაცნობიერებას საგნების სახელების ათვისებას, ურთიერთობების დალაგებას და სანამ ეს არ ჩამოყალიბებია მას და ფსიქოლოგები ამბობენ რომ ეს ხდება 7-8 წლის ასაკში უკვე თავდება, ამის შემდეგ რამდენიც გინდა ასწავლე და რაც გინდა ასწავლე, მაგრამ მანამდე ეს მერე იწვევს საზიანო შედეგს ბოლოშიო. დასაგებია. და აი ეს კენწეროში გატკბილდებისო რო ამბობს ერთი დიდი პოეტია რა, ის რომ გატკბილდეს კენწეროში ამისთვის საჭიროა ჩვენ ეს ისე კი არ გავაკეთოთ რომ მე მომეხასიათა დღეს და აი თქვენ კომპიუტერები წიგნების მაგივრად და დაიწყეთ ინგლისური სწავლა 5 წლიდან. ვის დასკვნას ემყარ? მე მაინტერესებს ხა განათლების მინისტრი, იმიტომ ვახსენე აქ რომ როცა განათლების სამინისტრო დაიწყებს ამაზე ლაპარაკს, ამას აუცილებლად მოთხოვენ. რა დასკვნებს ემყარებით, რა წოდნას, რა გამოკვლევებს და რატომ იღებთ ამისთანა დასკვნას? ხო, თალბატონ მაიას ასე მოსწონს, ლევანს ისე მოსწონს, თეას ხანაიათ მოსწონს. ეს არ არის სახელმწიფოებრივი მიდგომა საკითხსადმე. სახელმწიფოებრივი მიდგომა იქნება გარჩევა. რა არის მშობლიური ენა და რა არის მეორე საკომუნიკაციო ენა? საკომუნიკაციო ენა სამთვეში ისწავლე, მშობლიური ენას ვერ ჩაანაცვლებ. კი ბატონო, დასაგებია, რა მდგომარეობაში ჩვენი მშობლიური ენა? ეს იქნება კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც ჩვენ შევეხებით რეკლამის შემდეგ. გადაცემაში რეკლამის დროს ჩვენ დაგვრუნდებით დაგველოდეთ. თქვენ უყურებთ ток-შოუ არგუმენტებს, ჩვენი სტუმრები არიან ბატონ ლევან გუჯელია, ქაბატონ მაია ორჯანიკიძე. საუბრობთ ენის საკითხებზე, ჩვენ მიმოვიხილეთ პრიორიტეტული ენის საკითხი, ასე ვთქვათ, ინგლისური მასთან დაკავშირებული მეთოდოლოგია თუ როგორ უნდა ისწავლებოდეს, არსებობს განსხვავებული მოსაზრებები ამასთან დაკავშირებით. კიდევ ერთი პრობლემატური საკითხი და ეს უშუალოდ ქართულ ენას ეხება, არსებობს მოსაზრებები, რომ ქართულ ენასთან დაკავშირებით არსებობს გარკვეული პრობლემები. თუნდაც ეს წინა პოლიტიკური თვალსაზრისით ბიუჯეტიდან გამომდინარე, ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებს რომ ეთნიკურად დასახლებულ რეგიონებისთვის გამოყოფილი თანხები ქართული ენის სწავლებასთან დაკავშირებით ამ შემთხვევაში შემცირებულია, ასევე შემცირებულია პროგრამები, რომელიც უცხოეთში მცხოვრები ქართველებისთვის არის გამოყოფილი. ხშირად მოყავთ ხოლმე პრეზიდენტის მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ ქართულად მხოლოდ ქართველები საუბრობენ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ქაბატონ მაია, სწორია დამოკიდებულება სახელმწიფოს მხრიდან ქართულ ენასთან დაკავშირებით, როცა საუბრობთ? არის რაიმე პრობლემები თქვენ შეგინიშნებთ მსგავსი რამ? პრობლემები ჩვენ გვაქვს ქართულ ენასთან დაკავშირებით დიდი ხანია. დიახ. და ეს არ არის კონკრეტულ, არა, ნუ ახლა კონკრეტულ დავუშვათ ამა თუ მთავრობასთან დაკავშირებით, შეიძლება რაღაც სპეციფიკური პრობლემები იყოს, მაგრამ ზოგადად პრობლემა არსებობს საქართველოში და ეს არსებობდა საბჭოთა კავშირის პერიოდშიც და გრძელდება ახლაც. არაფერი, ჯერ ისე ტოტალური ციგნიერების ასე ვთქვათ სიმცირე, მასიური მკითხველი, მასობრივი მკითხველი არ ყავს ჩვენი რაოდენობით, რა რაოდენობითაც თუნდაც რუსეთში არსებობს, ეს არის ფაქტი. ეს ერთი. ეს ციგნიერების დონე. ხო, თანამედროვეობის პრობლემა არ არის, ზოგადად. არა, გასლაპარაკობ, მე ხომ ახსოვს, აი მეტროშიც კითხულობენ, აი ხო, ამბობ, აი კითხულობ ზის და მეტროშიც კითხულობ სიმციხს და არ ვამბობ რომ აი ზამთრის მეტროში უნდა წაიკითხოს, მაგრამ ახლა კრიტიკული მასა რო ძალიან ისეთია ჩვენთან ნიშნულს მიღმა, ამაზე ლაპარაკი ალბათ შორს წაგვიყვანს, თავისთავად ცხადია. ანუ ციგნიერების დონე არის ძალიან დაბალი. ეს ერთი. მაგრამ მე მაინც მინდა აი ამ თემას და ამაზე პრინციპში გიპასუხეთ, ხო, და დაუბრუნდე იმას, რომ სამწუხაროდ ბატონი ლევანისთვის ჩემი არგუმენტები თუ აზრი ამ შემთხვევაში აი არც კი უპასუხია ამაზე. მე ვიკითხე, თუ აი ამბობს ბატონი ლევანი, რომ ავტორიტეტული ფსიქოლოგები, ასეთი ადამიანები, რომლებიც არიან კომპეტენტურნი, ძალიან ესეთი საყვარელი სიტყვა დღეს ბატონ ლევანისთვის ეს. კი ბატონო, კომპეტენტური ხალხი ამბობს ესე, მაგრამ თქვენთვის არ არის რეალური საყვარელი. ბატონო, თქვენთვის სიტყვა კომპეტენტური არ არის საყვარელი, ხო? არა, საყვარელი. ეხლა ეს არის სიტყვას გამოკიდება. საყვარელი არის ყველა სიტყვა, რომელიც ჭეშმარიტებას გამოხატავს იმ კონკრეტულ კონტექსტში. კომპეტენტურობა არის ჭეშმარიტება. ეხლა ფორმალურ რაღაცებს ნუ მეკიდებით. ლაპარაკი სხვა რაღაცაზეა. სიტყვებზე მსჯელობ და იმიტომ გავაკეთე. არაფერი, აი გეუბნებით, არ მიყვარს როცა ესე მაწყერინები. ლაპარაკობ იმაზე, რომ
ეს კომპეტენცია, რომელზეც ლაპარაკობს ბატონი ლევანი, ხო, ეს კომპეტენცია საერთოდ არის დაბალტონზე, მაგრამ მე მაინტერესებს ბატონი ლევანისგან რატო არ არის მისთვის ჩემი, აი რატო არ მგამცა პასუხი აი ამ რეპლიკაზე, რომელსაც თქვი, რომ მთელი მე-19 საუკუნის თავადაზნაურობა, მათი შვილები, ჩვენი წინაპრები, თავადაზნაურები ქართველები თუ რუსები, აი როცა იმპერიის ნაწილი იყო, ისინი სწავლობდნენ გუბერნატები ჩამოყავდათ რამდენიმე ენას, ვიმეორებ, რა ეტყობოდათ მათ? რა ეტყობოდათ ფსიქოლოგიური პრობლემები ან რაღაცა შეუმდგარი პიროვნული რაღაც მახასიათებელი, აი რა პრობლემები ქონდათ ამისთან, აი შემოქმედებითი, სააზროვნო, ნებისმიერ აი კომპლექსური მიყარეთ რა ასე პრობლემები ქონდათ? ცით ქალბატონო მაია, თქვენ ხომ თითქმის ზეპირად გეცოდინებათ, ორიგინალშიც წაიკითხავდით ლევ ტოლსტოის ომსა და მშვიდობას. და თქვენ მოგეხსენებათ, ნატაშა როსტოვა თავის ბიძაშვილ როსტოვებთან ფრანგულად ლაპარაკობდა და რუსულად ლაპარაკი უჭირდა კიდეც. ნატაშა როსტოვაზე ვილაპარაკოთ. მე თქვენ გელაპარაკებით რუსეთის სინამდვილეს, რომელიც ლევ ტოლსტოის აქვს აღწერილი. ქართულ სინამდვილეზე ვილაპარაკოთ. უკაცრავად გუერნანტების მიერ გაზრდილი ადამიანების აზროვნებაზე გელაპარაკებით და იმ ადამიანებს, როგორც ჩვენი ლიტერატურიდან ვიცით, დიდი რუსული ლიტერატურიდან, უჭირდათ მშობლიურ ენაზე საუბარი და უფრო მეტიც. თქვენ ხომ არ შემოდარებით იმაში? მე გიქრათ, რომ თუ ენა განსაზღვრავს ერის მეობას და ამაზეც არავინ არ დაავს. ილია ჭავჭავაძეს უჭირდა ქართულად საუბარი? გრიგოლ ორბელიანს, ალექსანდრე ჭავჭავაძეს. ასე გეჩრებოდით ლაპარაკისთვის? ძალიან ვეჩრებოდი. ამას თქვენ ჩანაწერში მე ნახავთ, როცა გამეორებენ ამ გადაცემას, მაგრამ მე ვამბობ ასეთ რამეს, რომ ამ ადამიანებს რომ უჭირთ მშობლიურ ენაზე ლაპარაკი, იმის გამო რომ სხვა ენაზე ისწავლეს და მიიღეს განათლება. თუნდაც იგივე ილია ჭავჭავაძეს რომ დაუგდოთ ყური რას ამბობს ენის შესახებ, ის გეუბნებათ რომ ილია ენას განიხილავს როგორც ერის უმთავრეს ფენომენს. ეს არის ის რაც ბუნებით გეძლება და რომლის ჩანაცვლება არაფრით არ ხერხდება და არც არის მიზანშეწონილი. კარგი, დაბა რა ასაკიდან უნდა ისწავლოთ ეს ენა ბატონო? მე გეუბნებით უნდა, მე კი არ მე არ ვიცი რა ასაკიდან უნდა ისწავლოთ. მხატვრებმა და მსახიობებმა იციან, მაგრამ მე პედაგოგმა ეს არ ვიცი, თუ არ მიუმართეთ იმ დარგის სპეციალისტებს, რომელსაც ბავშვის ფსიქოლოგია აქვს შესწავლილი მთელ მსოფლიოში ნაკლები და გვაძლევენ რეკომენდაციებს. მხატვრები პედაგოგები არ არიან? ხატრობისა კი, მაგრამ იმისა ენა როდის უნდა ისწავლოს ბავშვმა, ამის პედაგოგი მიხეილ სააკაშვილი არ არის და მან ვერ უნდა გადაწყვეტოს, მან უნდა თქვას, როგორც ჩვენმა ცნობილმა ფსიქოლოგებმა შესწავლის შედეგად დაასკვნეს თურმე ეს ყოფილა კარგი და დაიბაროს შაშკენი და უთხრას, აი გადავიდეთ ამაზე და ეს უნდა იყოს სერიოზული განხილვის საგანი და არა სპონტანური, როგორც ახლა ძეგლს დგამს ბათუმში, ისე რომ არ იცის ვისი ძეგლია. სპონტანური გადაწყვეტილებების მომხრე ხართ ქალბატონო მაია? მე ვარ იმ გადაწყვეტილებების მომხრე ჩემო თეა, რომელიც მაპატიეთ რა, ახლა თქვენ უკვე იმ ზღვარს გადაბზანდით ბატონ ლევან, გადააბიჯეთ, რასაც ქვია ესეთი დისკუსია. არ შეიძლება საუბარი და ახლა მე რა იგივე გიპასუხოთ არა, ძალიან ცუდხასიათზე დადგებით. მაშინ მე გეტყვით, საგიყავით 10 წლის წინ, 20 წლის წინ, 30 წლის წინ, რაც დაუშვოთ თქვენ გამოჩნდით ასე თქო დასკარეზე. მომეცით გიპასუხოთ. რუსულ ენაზეც იგივე ასე. მომეცით გიპასუხოთ. დიახ, დიახ, დიახ. მაპატიეთ, მე ჩემს საუბარს როდის ჩამოგზანდით რუსეთიდან ქალბატონო მაია? კარგი, ეს დისკუსია არა, მე რატო გეუბნები 9:00-ში, 9:00-ში. არა, მე რას გეუბნები, იცით, 79-წლიდან მე ტელეეკრანიდან არ გამოვსულვარ საქართველოს ტელევიზიით და ვიბრძოდი რუსული ენის წინააღმდეგ, სადაც საქმეს მაგაშიო, ენის წინააღმდეგ კი არ უნდა იბრძოდოთ. რაშუაში. მე მომასწავლეთ რის წინააღმდეგ უნდა ვიბრძოლო. მე გეუბნებით. მე იცით რის წინააღმდეგ უნდა ვიბრძოლო. კაცი ზიანდებით. არა, ვიზიანდებ, უბრალოდ. არ ვიზია. არა, არა, არა. მოდი დავუბრუნდეთ ჩვენი დისკუსიის თემას. თუ არ გინახივართ, შეგახსენეთ მეტი არაფერი. გასაგებია დავუბრუნდეთ ქალბატონო მე დისკუსიის თემას. სპონტანურობაზე საუბრობდით, სპონტანურ გადაწყვეტილებებზე და არის თუ არა სპონტანური გადაწყვეტილება, როდესაც პრეზიდენტი სინიცი ტიმი ხდება გარკვეული გადაწყვეტილებების მიღება და არა საჯარო დისკუსიების ნიადაგზე, თუნდაც ამას საქმის პროფესიონალები აკეთებდნენ, როგორც განათლების სამინისტროს წარმომადგენელი.